2015 წლის ოქტომბერში წინა თვესთან შედარებით საქართველოში ინფლაციის დონემ 0.8% შეადგინა. სტატისტიკის ეროვნული სამსახური ინფლაციის დონის ახალ მაჩვენებელს აქვეყნებს. სტატისტიკის თანახმად, საქართველოში გასულ თვესთან შედარებით პროდუქტებზე ფასების მატება დაფიქსირდა. განსაკუთრებული მატებაა სურსათისა და უალკოჰოლო სასმელებზე. გაიზარდა ფასები ჯანმრთელობის დაცვის მიმართულებით ფარმაცევტულ ნაწარმზე, ასევე სასტუმროების, კაფეებისა და რესტორნების მომსახურებაზე. წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით კი ინფლაციის დონემ საქართველოში 5.8% შეადგინა. წლიურმა ინფლაციამ ძირითადი გავლენა იქონია სამომხმარებლო კალათაში შემავალ საქონლისა და მომსახურების 4 მიმართულებაზე.